გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ვიღებთ Among Us და დღეს ვიღებ კოლაბს. კოლაბს. გამარჯობათ. ხო, რომ ვისთანაც წინა ვიდეოში გადავიღე, ანუ ლუკა რო აწერია, მაგან ბევრი ნახვა აიღო წინა ვიდეოში, მეც კი მადლობა, იმან აიღო 89 ნახვა, მე ავიღე მარტო 25 და ბევრი ლაიქიც აიღო. მეც ვაკეთებ იგივენაირად კოლაბს და ეხლა ვითამაშებთ Among Us. Among Us. და იმედია ერთად მაყურებთ ყველანი. დავიწყეთ. აბა ჩაწერი. მიდი. ეხლა ვწერთ კოდს. მერე არის. სად არის? ე და გ. აბა შევიდეთ. ა ვერ შემოხვალ ფრი ჩათი მოკლედ. ხო. ა მაშინ ჯობია ეხა სანამ მაგდენი ხანი გავა, თქვენ მაინც ლიმიტი გვაქვს და 15 წუთზე მეტს ვერ ვიზავთ და მაგას ჯობია სხვის სერვერზე შევიდეთ. ერთ წუთი შენ ჩაწერე. კაი, მოდი ეხა ერთ წუთი შევიდეთ აი ამაზე. არა, ჩვენ არ უნდა ვანახოთ, გამოდის. რა? ისინი. ხმას უნდა ჩავ, ა მაგამ იქ რო არის ის. რა? ერთ წუთი. კაი, მოდი ამ სერვერიდან გამოვალ და ერთ წუთი ცოტა ცოტა შევალ, აი. არ. კაი, მოდი დავიწყოთ თამაში. ხო. კაი, მიდი რვანი ვართ. ჩაწერე. აუ, რა შება? всё. დროზე, დროზე, 11-ნი ვართ. მიდი, აუ, რა უშვებისად შევედი? ხო, მითხარი. მითხარი. 100 100 ზ H D G H. H D G. დროზე, აუ, 15-ნი ვარ. აუ რა. გამოხვედი? კი. აი, სამი ორ წუთ ნახევარი რაში დავკარგეთ მეგობრებო. კაი, არა. არა უშავს, მაინც ცოტა ხნიანი უნდა გადავიღოთ და. G H J. ძალიან ცოტა G H J. G H J მერე? K ხო, K. F G. G F G. არა, K K K და F G. F G. ო, და დროზე მოიძებნე. ხუთად ხარ. ხო ესა. შემო ეს რა სკინი? აა მე ხო ახალი აკაუნტი მაქვს, ძველი აკაუნტი ხო აღარ მაქვს. მეგობრებო, ამ ვიდეოს თუ აიყვანთ, მოდი იყოს 4 ლაიკი, არა, არა, 5 ლაიკი, მე გადავიღებ შემდეგ ახალ ვიდეოს Among Us-ზე. მეც იგივე რა. შენც ხუთი? ან მე ოთხი მყარ დავწყებ რა. კაი, მეგობრებო, ისე იცოდეთ, ეხა რო ამბობთ, ოთხი დღეა რატო არ შეიძლება არ წერთ კომენტარში, მაგრამ ოთხი, კი ავიყვანეთ ორივე, ანუ რო ვთქვით, ოთხი ლაიკი აიღეთ და პრესტიჟისთვის ახალ ნაწილებს გადავიღებთ. ეხა ეხლა გადავიღებთ ამ ვიდეოს და მერე გადავიღებთ Brawl Stars-ზე, ხო. უბრალოდ დიდი ხანი იმიტომ არ გადაგვიღია, რომ ხო. ბევრი გამოგვივიდა რა. მე იმიტომ რომ არ ყოფილა ლაიქები იმდენი. ხო, გუშინ ავიდა რამდენიც გვჭირდებოდა. ხო. და მე და მე სტამბულ გაიზე და სქულ ბაირანოვეზე. შენ რა ხარ? რა ხარ? იმპოსტორი ხარ? არა. მონახე. არა. იმპოსტორი ხარ, ხა? არ ვარ. ისე ცუდია რა. რა? შორიდან რო ვერ ვითამაშ. ერთმანეთს უცხართ, მოდი. რა აზრია? აზრი არა. კაი, მე დავწერ. მე არ ვარ. შენ ხარ? არ ვარ. არ ვარ. მონახე. არ ხარ? ერთმანეთს უთხართ, იმიტომ რომ რა ვიცი, ვიზით არ ცოტა ხო. ერთ წუთი. არ შემიძლია გადაცვლა? მე დაიკიდე. არა, ერთ. აუ რა. კაი. ვის ოპა, მიცეს. აბა იმედია იმპოსტორია. ე ცუდია რო ვეტყვი დიახ. აზრი არ აქვს. იყო. იყო, yes. მე ერთი დავალება. რა აქეთ გაკეთებული მაქვს? რა მალე აჭერენ? ხო. ხო, რაბალას წერენ, მწვანეს წერენ, მწვანე იმპოსტორი არის. იმედია მწვანე არის მართლა იმპოსტორი. იმედია მწვანე იმპოსტორი. მეგობრებო, რადგან ერთად ვართ, მაგის გამო უნდა ვუთხრათ, იმიტომ ახლოს აქ და აზრი არ აქვს და მივხვდებით. შემდეგში თუ კიდე ერთად დავდებთ, ხო, აღარ ხო და აღარ ვეტყვი. მწვანე, ყველა მწვანე იმედია მართლა მწვანეო. მიდი რა. არ იყო. ანუ ვინ თქვა მწვანეო? ორმა თქვა. მაშინ ეგენი არიან იმპოსტორი, იმიტომ რომ ორი იმპოსტორი დარჩა. ტყუილად თქვეს, თუ 100%-ით იცოდნენ. ნახე, მერე რომ რა იქნება და მაგას დაღვაძოთ ჩვენ. არა, არა. რატომ მე ეგრე ტყუილ უბრალოდ შენ რო არ დაწერ და უბრალოდ მისცემ ერთი ხმა არაფერს არ შეცვლის. რატო შენც და ანუ ორმა დავწერო და იქნებ გაამართლოს. რატო დაადო საერთოდ? ნაცრისფერია, ნაცრისფერია. კაი, მოდი ახლა კიდევ ვენდოთ და თუ არ იყო უკვე კაი. ხო. აი ორმა დაწერა ნაცრისფერია. ცისფერმა და ლურჯმა დაწერა რომ ნაცრისფერია. კაი, ნაცრისფერი სად არის? აა, აქ ხედა. დღესვე გადავიღებთ Among Us და რავი. Brawl Stars. Among Us-ი კი არა, Brawl Stars-ი, ხო. ის კოლტის აყვანას პრესტიჟზე და მე ნიტო. მე ცოტა კოლტი ავქაჩე. ერთი ორი ვითამაშე. გავაგდეთ, აბა. აუ ეხა თუ არ იყო უკვე დამიჯერე მე. Not imposter. ანუ ისინი არ. აა მგონი იცი რა არის ბიჭო. ანუ ტყუილ უბრალოდ დაადო ღილაკს ნაცრისფერმა და მაგიტომ დაწერა. ეგრე წერენ ხოლმე, ანუ ტყუილ უბრალოდ რო ამბობს. გააგდეთ. კაი რა, რავი. მაგრამ მე იმეების ეჭვი მაქვს. ლურჯთან ვარ მარტო. ო მე თეთრთან ვარ ეხა მარტო. თეთრი რა? რას? ლურჯმა მომკლა. ლურჯმა მომკლა. ო ვახ მე დავაი დავაი. დაადე და დაწერე. მე ვიცი ვინცა, მე ვიცი ვინცა. ლურჯს მიერო? არა, მაგიც და ერთი. ა ჯერ ლურჯი, დამიჯერე ჯერ ლურჯი. დავინახე ვინც იყო. ხო, კაი, ლურჯი ქენი ჯერ ოღონდ, კაი? აუ, რა ნელა დადის. ჩქარა, რატო არ მიდიხარ? მიდი რა. კიდევ ვინმე არ მოკლას, წადი, წადი. ფუ ფუ ფუ. ორი კაცი არის. დე მე ის გაქვს დაცვა. არა, მიდი. დაწერე. აუ, დავაიწყე როგორ. და გამოცადე. ეს ხო. აი, იმპოსტორ. და გავაგზავნოთ, ეს არის. დამიჯერეთ რა. დამიჯერეთ უბრალოდ. ლურჯმა მოკლა ნარინჯისფერი. კი, კი, ლურჯს აბრალებენ, ლურჯია, ლურჯი. კი არის. არა, ისედაც მე ვიცი ვინც არის. აი ახლა ეგრევე არ და. არ მე მგონია და ჯერ არ ვიცი და 100%-ით. აი ეს, აი. ვინაც დაადო, აი ეგ. ვსო. ერთი იმპოსტორი დაგვრჩა. ერთი იმპოსტორი დარჩა. ეხლა ვერ გაგდო კრიმეითი, აღარ დაგიჯერებენ და შემდეგში გაგაგდებენ. ისე იცი. ხო, არა, არ დავწერ 100%-ით. აუ ოპა, არა, ჩაი, აუ, ეხა აქ არ იყოს რა. ოღონდ ეხა აქ არ იყოს. მეგობრებო, უკვე სამი დღეა ერთი ფოლოვერიც არ მომიმატია და სუბსქრაიბერი. ამან რავი. რამდენი ხანი გავიდა დემე, აბა ნახე. სამი დღე გავიდა და მე ვა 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 ვა. ბოლო ოთხ დღეში. ჩქარა რატო დარბის ერთი? თეთრი დარბა და ჩქარა. იმპოსტორი ხო არა? რა იმპოსტორი სწრაფად შევძლიათ სიარული? აბა. როგორ შემიძლია სწრაფად სერვერი? ეგ ვინ საიდან მოიგონე? სწრაფად რატო დარბოდა? სწრაფად დარბოდა, გებიცი? და იმპოსტორი რანაირადაა სწრაფი? მე უკვე ვიდეოში ვნახოთ, არ ვიცი, მაგრამ რანაირად გამოიქცა ეგრე სწრაფად. და ხო რატო ნიშნავს იმას, რომ იმპოსტორია 100%-იანი? ანუ შენ 100% არ ნიშნავს, მაგრამ აუ მე მე ვიდეოში გადავამოწმო, ძალიან ჩქარა გამოიქცა. შეიძლება გაგიჭერა, ეგეთ მომენტებში მეც მქონია ეგრე. რომ ტიპი აუ ამის გარდა კიდე ერთხელს ვერ მოვასწრებთ სამწუხაროდ. ოპა. აი ეგ ცუდია რა, რო არ შეგვიძლია. აი მე დავალება შევასრულე. რა დავალება? არ ცოტანი ხართ ბიჭო, წააგებთ. არა უშავს. რა ცუდია მეგობრებო, რომ დამწყებებისთვის არ შეიძლება ბევრი ხანი რა. ხო. 15 წუთზე და მაგის გამო ეხლა ეგრე ნაცრისფერი არ არის, იმიტომ რომ იმას აქნა. ხო, არა ეგრე იმპოსტორებსაც შევძლიათ მაგის გაკეთება. ვიცი ხო შევძლიათ, მაგრამ არ აკეთებენ. აკეთებენ. მე რო ვაკეთებ ხოლმე. რო იჭვი არ მქონდეს. რა ცუდია ახლა მაგ YouTube-ის ლიმიტის გამო ვერა რა. არა და ეგრე ერთ ორ კიდე ერთ ხელს ვითამაშებ. მე შევასრულე ყველა ის, ეხლა ამასაც ვიზამდი. რამდენი ხანი დარჩა დრო? ბიჭო, მგონი ვინცაა. ვინცაა? ვინა? ვინა ერთი წუთი. ბიჭო, ეს ხო არ არის, იმიტომ რომ ეს დადის ყოველ დღე. არა, ერთი წუთი. და ეს ადევს სულ. არა, ბიჭო, ისა, აი, იასამნისფერი თმა რო აქვს. დაწერე, დამიჯერე. აუ, ხე ეგ რო არ იყოს. Shape shift-ი გააკეთა, ანუ სულის გადაცვლა. იმპოსტორი. აუ, არა, როგორ წავშალა? ააგე. მიდი. და იმპოსტორი. ეგ იყო დამიჯერე. აი ხო აბრალებენ, ერთმა უკვე დაწერა მაგაზე. ისევ მოვიგეთ ეს თამაში. და მაგრამ ეხლა სხვამ არ დაადოს. და ეხლა სამწუხაროდ რო? რა? რატომ მიეცი ყვითელს ბიჭო? არ მიმეცი მე ყვითელს, ყვითელი ფერი მე ვარ. ა ყვითელი შენ ხარ? ხო, მე გამო. აუ, ვაიმე, ვაიმე. აუ, კაი, არა, მაინც მთლიანად ვითამაშობ და ისე დავასრულოთ ვიდეო. აუ, არა, არ მაქვს, ხო. აუ, მიდით რა, აი, პროსტა, აი მიხვდით რომ ეს არის, პროსტა მიხვდით. აუ, ორი წუთი დაგვრჩა იმედი. აი ეს თამაშობს მაგრა. რომელი? აი ხა რომელთანაც ვარ. ყვითელი ხო ვარ და აი ეს თამაშობს მაგრა. სიარული მეც შემიძლია. აი ეს არ აკეთებს, აი. აი ამას ბევრი სულის დაცვა აქვს. იასამნისფერი. ხო, ყველა მიცის. ყველა მიცის ამ ორის გარდა. გააკეთეთ, გააკეთეთ. მოკლა. მოკლა, მოკლა, მოკლა. თეთრმა მოკლა. შეიძლება სული არა ბიჭო, იასამნისფერია. მოდის მოასწრო ბიჭო გადაცვლა სულის. აი იასამნისფერი გავიდა? როდის კაი თეთრია, თეთრია. ხო, ხო. მე დაწერე იქნებ ვინმე. აი, ეს ცისფერს აბრალებს რო ვთქვი მაგრად თამაშობსო. აუ არა, წავაგეთ. მე თეთრიც აი მაგა მაგრა თამაშობს. ძალიან მაგრა ითამაშა. ცისფერმა. მე თებ იმპოსტორები გააგდო. შეიძლება ცისფერმა გადაცვალა სული და მოვიგეთ ეხლა. არა, არა. არა, თეთრმა გადაცვალა. და თეთრმა მოკლა იქ. ხო გითხრა? არა, წავაგეთ. კაით მეგობრებო, დღევანდელი ვიდეო დავასრულოთ და გამოიწერეთ ჩემი არხი და დაალაიქეთ ეს ვიდეო. მე მოვთაგავ კიდევაც ლუკას არხს, თვითონაც მოვთაგავ და დაალაიქეთ მისი ვიდეო და დაასუბსკრაიბეთ ჩემი არხიც. ნახვამდის. ჩემთან მეც მოვთაგავ. ნახვამდის.